Ამწუთებში თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ შალაურში ერთ-ერთ ეზოში საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. ცოტა ხნის წინ ადგილზე ჩავიდნენ ექსპერტები. უნდა გაირკვეს მიაკვლიეს თუ არა ორი წლის წინ გაუჩინარებულ ქალს. შესაძლოა ეზოში 68 წლის მზია ბედმანიკაშვილის საფლავი იყოს. საქმეში ახალი გარემოება გამოიკვეთა, რასაც ახლა ადგილზე შეამოწმებენ. გაჩნდა ცნობა, რომ ქალის გაუჩინარება შესაძლოა მკვლელობა ყოფილიყო. ამ დრომდე ნაპოვნია ქალის ქოლგა. Ანდრომდე გრძელდება სოფელ შალაურში საგამოძიებო მოქმედებები. ერთ-ერთ სახლში პოლიცია რამდენიმე წლის წინ გაუჩინარებულ მზია ბედმანიკაშვილის გვამის პოვნას ცდილობს. ადგილზე უკვე მუშაობენ ექსპერტ კრიმინალისტები. საგამოძიებო მოქმედებები მას შემდეგ დაიწყო, რაც სავარაუდოდ ბრალდებულმა დანაშაული აღიარა. ხელი ჩასაჭიდი არის ბევრი რამე, მაგრამ არ ვიცი, ჯერ ვერაფერს ვერ ვიტყვი, მართლა რა თქვა, აბა ჯერ აი ხედავ რომ მიდიან, მოდიან, მაგრამ ჯერ არა ვერაფერი ვერ გავიგეთ. არ მოვიდნენ, სადაც გითხრეს რომ ექსპერტი უნდა ჩამოვიდეს თბილისიდან, არ ჩამოვიდა. აი სხვა არაფერი არ შემიძლია, რა თქვა, აბა. რამდენიმე ნივთი ამოიღეს ზუნდი კი მარტო, ინგე დახურეს და წაიღეს, რა ვიცი. ამ დროისთვის ცნობილი ხდება, რომ სავარაუდოდ ეჭვმიტანილის სახლში ნაპოვნია გაუჩინარებული ბედმანიკაშვილის ქოლგა, რომელიც ორი წელია ერთი და იგივე ადგილზეა. ხოლგის გარდა რა წაიღეს ქაბატონო? ხომ ისწრებოდით თქვენ? მოაწერეთ ქაბატონო. მზია ბედმანიკაშვილი 2020 წელს კახეთში სოფელ შალაურიდან გაუჩინარდა. შვილი ამბობს, რომ დედა გაუჩინარებამდე ოჯახს ტელეფონით დაუკავშირდა და შეატყობინა, რომ ტყეში იმყოფებოდა და გზას ვერ პოულობდა. ქალს მეხსიერების პრობლემები ჰქონდა. ძებნის პროცესში პოლიცია და სამაშველო ჯგუფები მონაწილეობდნენ, თუმცა მისი მოძებნა ვერ მოხერხდა. უიმედოდ დარჩენილ ოჯახს ორი წლის შემდეგ აცნობეს, რომ შესაძლოა მზია ბედმანიკაშვილი მათ მეზობელს გაეტაცებინა. სამი დღე მყავდაო დამწყრეულიო. ვაჭრობდი კიდეც, ვასმევდი კიდეც. თან ესეთ ძალიან სერიოზულად ლაპარაკობს. მივე შევედი შიგნითო და დამხვდა მკვდარიო. ნამდვილად ემთხვევა ის რაღაც მაგისი ნალაპარაკებიდან, რომ დედა რო დაიკარგა, ის სამი დღე მქონდა მუსიკები ჩართული თავის სახლში მთელი დღე ღამე. მარტო დღე კი არა, ღამეც. ეს მეზობლები იძახდნენ, რომ არადა ჩვენება მისცეს მეზობლებმაც მილიციას, რომ კაკუნის ხმა გამოდიოდა. ალბათ შვილას ითხოვდა. მომხდარი ფაქტის შესახებ ინფორმაცია რამდენიმე თვის წინ გაიგო ოჯახმა. ინფორმაციას ფლობდნენ, თუმცა გაურკვეველი მიზეზის გამო ამის შესახებ არ საუბრობდნენ. აი ხა ჩემი ძმა ცოტა ადრე გაიგო. არ მითხრა. ერთ თვის წინ უთქვია იმ ქალს, რომ ერთზე ამა ეხა ზამარ მომჩი მე რაღაცა შამბავ შამგაგდებოდა რო ამოვიდნენ მითხრეს რო აი მეც მაშინა დავროშლი ვერ დიხოსა არ გეუნა მოძიტო მე ადრე ვიცოდიო ცოტაო ბრალდებული პოლიციაში გადაიყვანეს მას ახლა სავარაუდოდ გამომძიებლები კითხავენ